მეს უნდა მე-12 წლის დახურვა. შეიძლება ქვეყანაშიც კი შექმნათ ამის შესაძლებლობა და ეს განხილვას ექვემდებარება, თუ არა და ნებისმიერ ახალგაზრდას მოსწავლეს აქვს შესაძლებლობა, რომ სხვაგან დახუროს საზღვარგარეთ მე-12 კლასი და შემდეგ განაგრძოს პირველი კურსიდან სწავლა უმაღლესი განათლების. ჯერ ერთი რატომ ურთულებ და მერე კიდე მეორე არ აქვს ეგ შესაძლებლობა და ეხლა აგიხსნით რატომ. მე როგორც ადამიანმა, რომელმაც თავად მივიღე ევროპაში განათლება და 15 წლის განმავლობაში არაერთ ადამიანს დავხმარები ვარ, არა მხოლოდ უნივერსიტეტში ჩაბარებაში, არამედ ვიზის საკითხების მოგვარებაშიც, მინდა გითხრათ, რომ ეს არის შეუძლებელი, რადგან არც ერთ ქვეყანას არ აქვს ის ალტერნატივა, რომ ერთი წელი მე-12 კლასი უბრალოდ დაამთავრო და მერე ჩააბარო უნივერსიტეტში, ჯერ მარტო იმიტომ, რომ ამისთვის აუცილებელია სახელმწიფო ენის ცოდნა, იგივე გერმანიაში, ავსტრიაში, ესპანეთში, იტალიაში, ყველგან. არსებობს, რა თქმა უნდა, ალტერნატივა ორწლიანი კოლეჯები და სასწავლებლები, მაგრამ იქაც ჩაბარება შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ენის ცოდნის მინიმუმ ბევრი დონე გაქვთ, ანუ სერტიფიკატი. უნივერსიტეტებში კი შესაძლებელია არა მხოლოდ ონლაინ რეჟიმში საბუთების, ანუ ატესტატის და ენის სერტიფიკატის საკითხვა, არამედ მხოლოდ A2 დონის, მაგალითად გერმანულისთვის გოეთეს ინსტიტუტის სერტიფიკატი საკმარისია, რომ უნივერსიტეტში ჩაირიცხოთ და უნივერსიტეტი მერე თვითონ გიშვებთ მოსამზადებელ ეტაპზე, რომ ენა ისწავლოთ.